უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ ხართ ოთახში, რომელსაც სამყაროსთან აკავშირებს რამდენიმე ნაპრალი. Და ამ ნაპრალებიდან მიღებული ინფორმაციით თქვენ ქმნით წარმოდგენას იმის შესახებ, თუ როგორია სამყარო თქვენს ირგვლივ. Იმ შემთხვევაში, თუ ნაპრალების მეშვეობით თქვენ მიიღეთ ინფორმაცია დადებითი სასიამოვნო შინაარსის, თქვენი რწმენა წარმოდგენების სამყაროს შესახებ იქნება დადებითი და სასიამოვნო. Ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ნაპრალები იქნება მიმართული უსიამოვნო, ნეგატიური ფრაგმენტების მიმართ, თქვენი რწმენა სამყაროს შესახებ რადიკალურად განსხვავებული იქნება. Და ინფორმაცია, რომელსაც თქვენ მიიღებთ, იქნება ნეგატიური. ამ დროს სამყაროში არის როგორც დადებითი და სასიამოვნო, ასევე უარყოფითი და უსიამოვნო ფრაგმენტები და მნიშვნელოვანია უნარი დაინახოთ როგორც ერთი, ასევე მეორე. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ცხოვრობთ აი ესეთ გუმბათში. ეს გუმბათი არის, რა თქმა უნდა, წარმოსახვითი და ამ გუმბათს, როგორც ხედავთ, აქვს გარკვეული ნაპრალები და ზუსტად ამ ნაპრალებში არის ჩაშენებული ის აღქმის ფილტრები, რომელიც გამოგიმუშავდათ დღემდე. ის რწმენა წარმოდგენების სამყაროს ადამიანების საკუთარი თავის შესახებ, რომელიც მუცლადყოფნის პერიოდიდან და ბავშვობიდან დღემდე შექმენით. Და თუ თქვენი აღქმის ფილტრები არის დადებითი და თქვენ რწმენა წარმოდგენებში ინფორმაცია სამყაროს, სხვა ადამიანების და საკუთარი თავის შესახებ არის დადებითი, ამ შემთხვევაში ის ინფორმაცია, რომელიც შემოვა თქვენს რეალობაში, იქნება დადებითი და სასიამოვნო. ხოლო თუ თქვენი რწმენა წარმოდგენების სამყაროს შესახებ, სხვა ადამიანების შესახებ და საკუთარი თავის შესახებ არის ნეგატიური, ის ინფორმაცია, რომელსაც თქვენი ცნობიერი შეარჩევს და შემოუშვებს თქვენს რეალობაში, იქნება არა სასიამოვნო, უარყოფითი შინაარსის. Რას ნიშნავს შეარჩევს და შემოუშვებს? ქვეცნობიერად ადამიანს შეუძლია აღიქვას ყველა მოვლენა, რომელიც მის გარშემო ხდება, ხოლო ცნობიერს აქვს უნარი შენიშნოს 7 პლუს მინუს 2 ერთეული ინფორმაცია ერთდროულად. წარმოიდგინეთ, რომ აქ ობიექტურ რეალობაში არის ძალიან ბევრი მოვლენა, ძალიან ბევრი ფაქტი, ძალიან ბევრი სხვადასხვა სიტუაცია. ხოლო ცნობიერად თქვენ შეგიძლიათ აღიქვათ მხოლოდ და მხოლოდ 7 ან ზოგჯერ 9-მდე, ზოგჯერ კი ნაკლები 5 ან 6 ერთეული. თუ კი თქვენი აღქმის ფილტრი არის აწყობილი დადებით მოვლენებზე, თქვენ აუცილებლად აღმოაჩენთ დადებით სიტუაციებს, შესაძლებლობებს, საკუთარ რესურსებს, სხვა ადამიანების დადებით თვისებებს და დადებით საქციელს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ აწყობილია უარყოფითად, ამ შემთხვევაში თქვენს სუბიექტურ რეალობაში, თქვენს რეალობაში შემოვა, ესე ვთქვათ, ინფორმაცია, რომელიც დაამტკიცებს კიდევ ერთხელ თქვენს ცოდნას სამყაროს
და სხვა ადამიანების შესახებ. Და უბრალოდ დაფიქრდით, ალბათ ყველა ჩვენთაგან ყავს ასეთი ნაცნობი, რომლისთვის სამყარო არის ძალიან დადებითი ადგილი, სადაც ძალიან ბევრი შესაძლებლობაა და ყველაფერი არის შესაძლებელი, თუ კი მოინდომებ. Და ასევე გვეყოლება ისეთი ნაცნობიც, რომლისთვისაც სამყარო არის შეზღუდვებით ახსავსე და შეუძლებელია იყო წარმატებული და ბედნიერი იქ, სადაც ამდენი შეზღუდვაა. ამ დროს ეს ორი ადამიანი ერთსა და იმავე ობიექტურ რეალობაში იმყოფება, უბრალოდ ერთი აღიქვავს დადებით სტიმულებს და დადებითად რეაგირებს ამ სტიმულებზე, ხოლო მეორე აღიქვავს ნეგატიურ სტიმულებს და ნეგატიურად რეაგირებს სამყაროზე. და აქ ისმის კითხვა: რომლის ცხოვრება და რომლის რეალობა არის უფრო ხელსაყრელი? რა თქმა უნდა, იმ ადამიანის, რომელიც ხედავს შესაძლებლობებს, ეძებს შესაძლებლობებს, პოულობს და იყენებს მათ, იყენებს საკუთარი და სხვა ადამიანების კეთილდღეობისთვის. რაზე არის დამოკიდებული აღქმის ფილტრები? ეს არის ძალიან ვრცელი თემა და მოდით რამდენიმე შევეხოთ იმ მნიშვნელოვან აღქმის ფილტრებს, თუნდაც რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დამოუკიდებლად გარკვეული წინააღმდეგობა გაუწიოთ. მაგალითად, ეს არის აღზრდის პროცესში ჩადებული შინაარსები, რომელიც ბავშვმა უპირობოდ მიიღო. მაგალითად, როდესაც ბავშვს აშინებენ, რომ სამყაროში არ იქნება უსაფრთხოდ, უნდა იყოს სახლში დაცულად დედასთან. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ინფორმაცია სამყაროს შესახებ გაივლის უსაფრთხოების ფილტრს და მიაწვდის ადამიანს იმ საფრთხეების შესახებ ინფორმაციას, რომელიც აუცილებლად მოიძებნება სამყაროში, თუ კი მას ვეძებთ. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ადამიანმა საკუთარი გამოცდილებით მიიღო. მაგალითად, რამდენჯერმე გავიდა გარეთ და იტკინა რაღაცა და იქ გადაწყვიტა, რომ სამყარო არ არის უსაფრთხო, არის საფრთხეებით სავსე და ჯობს არ გავიდე გარეთ. ეს არის ტრადიციული ინფორმაცია. ეს არის ინფორმაცია, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა, რომელსაც არ აქვს გარკვეული დასაბუთებული საფუძველი, მაგრამ ასე იყო და ასე უნდა იყოს. და რას ვაკეთებთ ჩვენ? ჩვენ უბრალოდ ვიღებთ ამ ინფორმაციას, ამ აღქმის ფილტრებს. რატომ? იმიტომ, რომ ასე ბევრად უფრო მარტივია იმ უამრავი ვარიანტიდან, იმ ვარიანტების არჩევა, რომელიც ჩვენს რეალობას შექმნის. ანუ უკვე თითქოს გამზადებული შაბლონი გვაქვს, რომელსაც ვარგებთ ამ თუ იმ ფაქტორს. და ძალიან კარგია, თუ კი ეს შაბლონი არის დადებითი. ხოლო რა უნდა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, თუ შაბლონი არც თუ ისე ხელსაყრელი და დადებითია? ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ შესაძლებლობა შეცვალოთ თქვენი აღქმის ფილტრი და მიმართოთ ის შესაძლებლობებისკენ. ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ დადებითი, პოზიტიური, სასიამოვნო, ხელსაყრელი მომენტების შემჩნევა. თავიდან ეს ცოტა ხელოვნური იქნება. რატომ? იმიტომ, რომ ცნობიერად თქვენ იცით, რომ სამყარო არის ნეგატიური. მაგრამ ნებისმიერი ჩვევა და აღქმის ფილტრი არის ჩვევა, ყალიბდება 21 დღის განმავლობაში. და თუ კი თქვენ 21 დღის განმავლობაში ამ ქმედებას განახორციელებთ და შეამჩნევთ ბევრ შესაძლებლობას, ბევრ დადებით მოვლენას სამყაროში, თქვენს გუმბათში, თქვენს აღქმის სისტემაში აუცილებლად გაჩნდება ნაპრალი, რომელიც იქნება შესაძლებლობებისკენ მიმართული.
და ეს თქვენ შესაძლებლობების აღმოჩენის შანსს მოგცემთ და თქვენს სამყაროს უფრო მრავალფეროვანს და საინტერესოს გახდის.